ეს ინფორმაცია მხოლოდ მაღალი ინტელექტის მქონე ადამიანებისთვის არის. მათთვის, ვინც უფიქრდება ცხოვრებას, თავის ადგილს, თავის მოწყობილობას, აინტერესებს შეისწავლოს საკუთარი თავი და აქედან გამომდინარე სამყაროს მოწყობილობაც. ტვინის გააზრებული იუზერი შექმნი ასეთი პროგრამა, რომელიც ემსახურება ამ ამოუცნობი ორგანოს გაცნობას, მისი ფუნქციების, მისი შესაძლებლობების, მისი შეზღუდვების გაცნობასაც. იმიტომ რომ ფაქტობრივად გამოიყენო რაღაც სრულფასოვნად და სწორად იმის გარეშე, რომ არ იცოდე ეს რა არის, რა დანიშნულება აქვს, რა შესაძლებლობები აქვს, შეუძლებელია, ხომ სწორია. ჩვენ კი ამ ჩვენს თავის ტვინს ვიყენებთ ისე, როგორც შეგვიძლია რომ გამოვიყენოთ, თუ ვერ ვიყენებთ, თუ ვიყენებთ, რის ხარჯზე ვიყენებთ, რა ვიცით მის შესახებ. რა თქმა უნდა, ჯერ კიდევ უამრავი რაღაც გამოსაკვლევია, მაგრამ ის ინფორმაციაც კი, რომელიც თანამედროვე სამყაროში უკვე არსებობს ჩვენი თავის ტვინის, მისი ფუნქციების, მისი მოწყობილობის შესახებ, უკვე ძალიან დიდ შესაძლებლობას გაძლევს ადამიანს, რომ ამ ცოდნიდან გამომდინარე მაქსიმალურად გაუგო საკუთარ თავს, შეისწავლო საკუთარი მოწყობილობა და არსებული რეალობიდან და არსებული მოცემულობიდან გამომდინარე მიაღწიო მაქსიმუმს. ნუ ის კითხვა, რა თქმა უნდა, რომ ადამიანს აქვს ტვინი თუ ტვინს აქვს ადამიანი, იარჩება და ჩემი აზრით მეორე ვარიანტი უფრო რეალური არის ვიდრე პირველი. იმიტომ რომ ბევრ რაღაცას ის ჩვენგან დამოუკიდებლად აკეთებს და შემდეგ როგორც შემოგვასაღებს, როგორც ჩვენს მიერ მიღებულ გადაწყვეტილებას და აღქმას. ეს ასე არ არის. ჩვენ ამ პროგრამის ფარგლებში მე თვითონ მომწონს როგორი პროგრამა შევქმენი და რაზია საუბარი და რა ინფორმაციას, რა ცოდნას, რა ტექნიკებს გიზიარებთ, ამაზე ორიოდე სიტყვას გეტყვით. რა თქმა უნდა, ზოგადად მოწყობილობა ფიზიოლოგიური რა არის, ამას შევეხებით. შემდეგ ჩვენი წარმოსახვა, მეხსიერება, ვიზუალიზაცია, რა არის ეს, რა სამსახურება, ეს ჩვენთვის სასჯელია თუ პირიქით საჩუქარი, ამაზეც ვისაუბრებთ და რატომ ასასჯელი მიხვდებით თუ რას გულისხმობ კვება, კვება, საკვები, ტვინისთვის სასარგებლო და მავნებელი საკვები და სტრესის საწინააღმდეგო კვება როგორი უნდა იყოს, რომ მაქსიმალურად შეუწყო შენს თავს ხელი. კი ბატონო, სტრესი შეიძლება გარდაუვალია, თუმცა ამაზეც ვისაუბრებთ, ხო, რომ ეს მხოლოდ ჩვენი აღქმის საკითხია და ამის შეცვლა შეიძლება, მაგრამ ოკეი, შეგემთხვა რაღაც, რაც სტრესია შენთვის და როგორ დაეხმარო საკუთარ თავს, საკუთარ ფსიქოლოგიას, ფსიქიკას ბოდიშით, რომ მაქსიმალურად მალე და ნაკლები დანაკლისით გამოხვიდე ამ მოცემულობიდან. ვისაუბრეთ ნეიროპლასტიურობაზე, ვისაუბრეთ ნეიროუჯრედების განახლებაზე, განახლებადია თუ არ არის განახლებადი, რა უწყობს ხელს ტვინის ჯანსაღად ფუნქციონირებას, ყველა გარემოება და მოცემულობა ჩამოთვლილი იქნება და გაეცნობით, გეცოდინებად და ასევე ჩვენს მეხსიერებაზე, ჩვენს წარმოსახვაზე. ვისაუბრეთ იმაზე, რომ ჩვენი მოგონებანი არ არის სანდო და ის შეიძლება აბსოლუტურად რეალობისაგან აცილებული იყოს და რატომ ხდება ეს, რა თქმა უნდა, ამაზეც და ჩვენი ტვინის ნახევარსფეროების ფუნქციებზე, რომელიც რომ გონია რომ ერთი ლოგიკურია და მეორე შემოქმედებითი, არა, თანამედროვე მეცნიერებმა დაადგინეს უკვე რომ სულ სხვა ფუნქციები აქვს ამ ჩვენს ნახევარსფეროებს. ერთი სიტყვით, თუკი თქვენ გაინტერესებთ ფსიქოლოგია, მოიცადე, მნიშვნელოვანი გამომრჩა, მნიშვნელოვანი ძალიან ნეიროპლასტიურობასთან დაკავშირებით და ალტერნატიული რეალობის შექმნის ინსტრუმენტებს გაგიზიარებთ ხალხო. ალტერნატიული რეალობა როგორ იქნება და რა შუაში ამასთან ტვინი. ძალიან მაგარი პროგრამა გამომივიდა, მე თვითონ აქტუალური ვარ. ერთი სიტყვით, ვისაც გაქვთ სურვილი, რომ ზოგადად ვისაც გაინტერესებთ ფსიქოლოგია, ხო? ფიქრობდით, შევისწავლო, არ შევისწავლო, ხა
ვიტომ პირადად ძალიან მაინტერესებდა ხოლმე და ავიღე და მოგეხსენებათ мама ჩემი ფსიქიატრია და შესაბამისი ლიტერატურა სახში მქონდა და ფროიდის აღარ მახსოვს რომელიღაცა წიგნი ავიღე. Ну, ჯერ თარგმანის ხშირ შემთხვევაში საკითხი ძალიან ამახინჯებს და ძნელად ახსაქმელს ქმნის ხდის ხოლმე ლიტერატურას ეს ვიცით და მეორე ხა ფროიდის წაკითხვით ფსიქოლოგიისადმი ინტერესს ვერ დაიკმაყოფილებთ, ეს არის პროფესიული ლიტერატურა, რომელიც უბრალოდ დაინტერესებული ადამიანისათვის ძნელად გასაგებია. ერთი სიტყვით, ესეთი სამოყვარულო დონეზე შეხება ფსიქოლოგიასთან, ფსიქიკასთან, თავის ტვინთან, იმისათვის რომ გაიაზრო თუ რა არის ეს და გინდა თუ არა შემდგომში ამის შესწავლა ფსიქოლოგიის, ანუ ადამიანის ფსიქიკის და ფსიქიკის დიდი შემადგენელი ნაწილია ტვინი, ხომ მიხვდით კავშირს. შემომიერთით ამ პროგრამაში, მით უმეტეს რომ უდიდესი ფასდაკლება მოქმედებს, ძალიან ხელმისაწვდომი ფასია, იცით რომ ინტერნეტის მეშვეობით ხდება მოწოდება ამ ჩემი ჩანაწერი პროგრამებისა და არ აქვს მნიშვნელობა სად იქნებით, რა დროს უყურებთ თქვენს კუთვნილ ინფორმაციას ყოველთვის შეძლებთ მიღებას, მით უმეტეს რომ ჩანაწერები მუდმივად თქვენთან რჩება. მოგწერეთ და შემოგვიერთდით პროგრამაში ტვინის გააზრებული იუზერი. მადლობა.